მოდი. ესეც დალოყვა. ეს არის ლეღვი, აი ხალხო, ლეღვი გაუფცქვენი. აი ხემი დგას ეზოში და ჩამოდის ეს ლეღვები. რაღა გავაუბედურო და გავაფუჭო. აი ესე შიგ გუდის ყველებს ჩაუდებ. ეხლა აი ნიკოლოზ მთელი ვიდეო გადაიღერო. ყველი მაქვს, გუდის ყველი. იმას ჩაულაგებ აქეთიკიდან და ამოიღებ გახსნი დეგუსტაციაზე 4 კაცი რომ მოგივა. კიდაც 2 იყოს, კიდაც 1 და რო შესთავაზებ ამას დეგუსტაციის დროს. ლეღვიც შეგიქნება, თაფლიც. კაი პური უნდა გამოაცხო. აი იქით გაიწია ლეღვი. ეს ესე. ხა ეს ჩამეძირება. მოდი. აი ამ ხეზე ნახეთ რამდენია სხია. რაღა გავაუბედურო. ბანკები მაქვს ქვეყანა. ყველი მაქვს. აგი? ნახე როგორ ამოტივტივი და ეს ლეღვები ამოტივტივდა და უფრო მეტი მე რეკ უნდა გადავავსო ზემოდან. რომ მაქსიმალურად თაფლში იყოს, ვარ გაფუჭდეს. აი, 1 ნაჭერი. 2. 3. ყველი ცუხდება დეგუსტაციას. ლეღვიც, ლეღვის ჩირი. და ეხლა ეს არ დაჩირდება, ცოცხლად შეინახავს თაფლი. აჰა. მე თან ყველები რო ჩაუდე თვითონ ამოტივტივდა. რა кайია. ჩაიძირე თქვენა ხელები მაქვს ძალიან დაბანილი, არავის ბინძური არ გეგონოთ. ხელი. აი აჰა. 4 კაცი მოვა. გინდაც 2, გინდაც 1, ამას რო გაუტანო და შეიყვანო იმ დეგუსტაციის ფასში და ყველა მოსულ სტუმარს ეს 1 ბანკა ნიშნულობა არ აქვს, ვინც გინდა იყოს, ერთიც რო იყოს, გინდა 2 ადამიანი და უდე, რასაც შეჭამენ, შეჭამენ, რასაც არა და სახში გაატან. და ყველა კმაყოფილი დარჩება. აი. ხო მაგარი მოფიქრება, აი ნიკოლოს, ა? თაფლიც მანდარი, ლეღვიც მანდარი და შაქრის მაგიურად შენიურად თაფლი შეინახავს. თაფლი мама ჩემისა. ყველი ჩემი თესავისა უძვირფასესი. ლეღვი ჩემი ეზოსი. ვინოც ჩემი. ნახოთ აბა. ცდილობ, ცდილობ, ცდი, რაც გამოვა, გამოვა. არ გამოვა და არ გავაკეთებ და აი ესე მიუყვები ცხოვრების დინებას. თან ვერთობი. გავაკეთო პირად დღისით ისე ჩამომჯდარმა და მეგით რაღაცებს ვიგონებ ხოლმე და მე ჩემი გამოგონებები მე თვითონ მომწონს. უკვე 3 წელია მეცადინო. მოიყვანე ეგ ბავშვი, აბა ვაჭამოთ თაფლი. ალერგიული არ არის. აჰა. всё. ჩიტი ბუდეშია. აი. ყველი ძალიან ბევრი არ უნდა ჩადოთ, იმიტომ რომ სხვა ყველიც რო შეუკეთონ კლიენტებმა. კაი, აბა ნახვამდის, კარგად.